Კრებულის მუნიციპალიტეტის თეატრმა წინა საახალწლოდ პატარებისათვის 26 დეკემბერს წარმოდგენა გამართა. საშობაო ზღაპრის სცენარის ავტორი და დამდგმელი რეჟისორი ლალი კუბლაშვილი იყო. თეატრის ახალგაზრდა მსახიობებმა ამ დღეს კოსტუმირებულ ზღაპრის გმირებთან ერთად პატარები ჯადოსნურ სამყაროში შეახედეს, რომლებმაც თავიანთი შესრულებით მხიარულება და პოზიტივი შემოიტანეს სცენაზე. საბავშვო წარმოდგენას მუნიციპალიტეტის თეატრში უამრავი ბავშვი დაესწრო. საშობაო ზღაპარზე იმყოფებოდნენ ამ დღეს ასევე მოწვეული სტუმრებიც, მათ შორის იყო მუნიციპალიტეტის გამგებელი რობი ზონგვენეტაძე. Ეს იყო ლალი კუბლაშვილის დადგმული სპექტაკლი. ვასრულებდი მუხლუხოს როლს, ბრძენი არისტოტელა ვიყავი. ზღაპარი იყო, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ზღაპარი, სიკეთეზე და ბოროტებაზე. სპექტაკლი იყო საშობაო ზღაპარი, ერქვა ესე სპექტაკლს. ვასრულებდი დედის როლს და შემდეგ ქონდა თაგვის როლი, რომელიც სამწუხაროდ დაიკარგა პაკლონზე. და მე მგონი პატარებს მოეწონათ, თავიანთი რეაქციით მივხვდით, დარბაზის რეაქციით, რომ ძალიან მოეწონათ და კმაყოფილები წავიდნენ. ყველაზე მეტად მომეწონა მუხლუხო. ყველაზე მეტად მომეწონა ეს პატარა ბავშვები, დიდი ბავშვები და იყვნენ. წარმოდგენა მხიარულად და წარმატებით აპლოდისმენტების ფონზე ჩაიარა.